ძალიან მნიშვნელოვანი კონგრესია, იმიტომ რომ საქართველოს ჩამოგზავნდა მსოფლიოში ყველაზე დიდი ორგანიზაცია, რომელიც ხარს უჭერს ოჯახური ღირებულებების დაცვას. მასში გაერთიანებულია 500-ზე მეტი ორგანიზაცია 80 ქვეყნიდან. Ჩამოვიდნენ სენატორები, პოლიტიკოსები, ბიზნესმენები, აკადემიკოსები, განმანათლებლები და ძალიან დატვირთული 4-დღიანი პროგრამა გვაქვს. განვიხილავთ ისეთ საკვანძო საკითხებს, როგორებიც არის სიცოცხლე, დემოგრაფია, ფსიქოლოგია, სქესობრივი ეთიკა, ბიოეთიკა. Da, nu ce ani cu acne s-a tăiat, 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 s-a dar i-a dat ceil, care de vreo 100 de ani, timași, rom, es pseudo-girebule, bebe, romani, stau sumo pe ulia, bolo, da, hobit, ori ate ulice, el sadia, ce este cu anași, stori da sebe, es zagaiara, azogare, da sau le cide, da sau le ti, ali sa sebe, cristianul girebule, bebe, da, fuz nebuli, sa zoga doiba, da, matri, sau jack instituti, a sebe mișolomania, rogor, ce tu scartole, bistista, matri, nebșit, a sebe, tau sumo pe ulia, es pseudo-girebule, bebe. Თანამედროვე დასავლური იმპერიის ბრძოლა რუსულ იმპერიასთან სრულიადაც არ არის ჩვენთვის ახალი მდგომარეობა. ათასობით წლის განმავლობაში საქართველოში ერთმანეთს ებრძოდნენ ანტიკური ელადა და პართია, მაზდეანული სპარსეთი და საბერძნეთი, შიიტური ირანი და ბიზანტიის იმპერია, არაბული ხალიფატები და საამიროები და მონღოლური სახანოები, ოსმალეთი და ცარიზმი, კომუნისტები და კაპიტალისტები. Cels ჩვენ ზეიმობთ საქართველოს უძველესი დამოუკიდებლობის აღდგენის მეოთხე საუკუნეს და მის გათავისუფლებას კომუნიზმისაგან. Იქნებ მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ საქართველოს სურვილი საკუთარი სახელმწიფოებრიობის აღდგენისა არასოდეს ყოფილა რუსოფობიური. Ჩვენს რუს ხალხთან ერთად ჩვენ გაუძელეთ და თავიდან მოვიშორეთ და დავამარცხეთ ჯერ ფაშიზმი და შემდეგ კომუნიზმი, ორივე მოსული ჩვენთან დასავლეთიდან. Ხოლო მანამდე ქრისტიანული რუსეთი დაეხმარა ქრისტიანულ საქართველოს განადგურებისაგან გადარჩენაში. Თუმცა მან ეს მოახდინა ჩვენთვის მიუღებელი ფასის ხარჯზე საქართველოს სამეფოსა და ავტოკეფალიის გაუქმების შედეგად. Და ჩვენი სურვილი აღგვედგინა საქართველოს დამოუკიდებლობა ყოველთვის გახდათ ურყევი, დაფუძნებული მტკიცეცოდნაზე იმისა, რომ ჩვენი სიღრმის, კულტურისა და ისტორიის ერი ვერასოდეს იქნებოდა ბოლომდე ჯანმრთელი და ვერასოდეს განახორციელებდა საკუთარ სრულ შესაძლებლობებს სხვა ქვეყნის ნაწილად ყოფნის პირობებში. Ჩვენი გმირთა თაობები იბრძოდნენ და სწირავდნენ საკუთარ სიცოცხლეს ამ წმინდა მიზანს. Ჩვენს თაობას ერგო პატივი ყოფილიყო უკანასკნელი. Და თუმცა ეჭვგარეშეა, რომ სიძნელეები და საშინელება, რომელიც თავს დაატყდა ჩვენი მშობლების და ბებია ბაბუების თაობებს, იყო შეუდარებლად უფრო მძიმე, ვიდრე ჩვენც მოგვიწია ჩვენი წილის საქართველოს დაცვა. 27 წლის წინ, 1989 წლის 9 აპრილის ღამეს, აქედან რამოდენიმე ასეულ მეტრში საბჭოთა ჯარისკაცებმა დაარბიეს მშვიდობიანი ჩვენი დამოუკიდებლობის მხარდამჭერი დემონსტრაცია ქვეყნის მთავარ რუსთაველის გამზირზე. Უიარაღო მოქალაქეები დახოცეს ალესილი მესანგრის ნიჩბებით, ტყვიებით, ქიმიური გაზით, მძიმე ხელკეტებით, ელექტროშოკით. დაიღუპა 19 ადამიანი, აქედან 16 ქალი. Ასობით მოქალაქე დაიჭრა მძიმე. Მსოფლიო შეძრა მოვლენამ, თუმცა სულ მალე პეკინის ტიანემენის მოედნის ტრაგიკულმა მოვლენებმა ყველას დაავიწყდა თბილისის ტრაგედია. Ბევრი ჩვენთაგანი მაშინ იმედოვნებდა, რომ ეს სისხლიანი ტრაგედია იქნებოდა ერთგვარი ბოლო თავი დამოუკიდებლობისათვის ჩვენს მრავალწლიან ბრძოლაში. Რას ვიფიქრებდით, რომ სამწუხაროდ იგი სინამდვილეში აღმოჩნდებოდა წინა სიტყვა მრავალი მომდევნო ტრაგედიისა და უბედურებისათვის. Სამოქალაქო ომები, აფხაზეთისა და ცხინვალის ოკუპაცია, ტერიტორიის 20% დროებით დაკარგვა, ყოველი მერვე ჩვენი მოქალაქე ქცეული ეთნიკური გენოციდის სხვერვლად და საკუთარ ქვეყანაში ლტოლვილი და ამის შემდგომ ეგრეთ წოდებული 2003 წლის ვარდების რევოლუცია, რომელმაც კიდევ უფრო მეტი ტერორი დაატეხა თავს ჩვენს მოსახლეობას.
როდესაც თავისუფლების მოსურნე საქართველო უცხერდა დასავლეთ იმედით, იგი დასავლურ კულტურას მიიჩნევდა მოქალაქეების, მათი სიტყვის, მათი აღმსარებლობის, მათი კერძო საკუთრების თავისუფლების შუქურად და რაოდენ გულგამაცრუებელი აღმოჩნდა ეს მოლოდინი ჯერჯერობით. Ჩვენი მოქალაქეების თავისუფლების ნაცვლად ჩვენ მივიღეთ დასავლეთისაგან დასპონსორებული 2003 წლის ვარდების რევოლუციის პოლიტიკური რეჟიმი, რომელმაც საკუთარი მმართველობის 9 წლის განმავლობაში ციხეში ჩასვა 320,000 ადამიანზე მეტი, მისცა მათ გამამართლებელი განაჩენების გამაოგნებული 0,1% თავის სასამართლო სისტემაში. Ჩვენი ზომის ქვეყნისათვის ეს ნიშნავს, რომ მთელი ქვეყნის მოსახლეობის 7.5%-ზე მეტი მოხვდა ციხეში ამ 9 წლის განმავლობაში. Ეს ნიშნავს, რომ ეთნიკური ქართველების 10%-ზე მეტმა გაიარა სათუსაღო. Ეს ნიშნავს, რომ სამუშაო ასაკის ქართველი მამაკაცების 35%-ზე მეტი მოხვდა ციხეში ბატონი სააკაშვილის და მისი ამალის წყალობით. Dar როდესაც საქართველოში ერთდროულ პატიმართა რიცხვმა მიაღწია 31,000, ჩვენმა ქვეყანამ ციხეში მჯდომი მოსახლეობის პროცენტის რეიტინგში გადაინაცვლა მე-6 ათეულიდან მეორე ადგილზე ამ მაჩვენებლით მსოფლიო ლიდერის აშშ-ს გვერდზე. Თქვენ გსურთ, რომ ჩვენ გესაუბროთ საქართველოში ოჯახურ მდგომარეობაზე? Აქ მოგახსენეთ, თითქმის არც ერთი ოჯახი არ დარჩა საქართველოში, ვისაც ეს რეჟიმი არ შეეხო. Კერძო საკუთრების თავისუფლების ნაცვლად ნახსენებ 9 წლიან პერიოდში საქართველოს გენერალური პროკურორის მონაცემებით სააკაშვილის რეჟიმის მიერ დარბეულ და ჩამორთმეულ იქნა 9,940 ბიზნესი. Მოხდა მისი მფლობელების მასიური დაპატიმრება, მათ დაკარგეს საკუთარი აქციები, შენობები, მიწები, ნაღდი ფული, ქარხნები, ავტომობილები და გათავისუფლებული იქნენ მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც დათმეს საკუთარი ქონება სახელმწიფოს ან მის მიერ მითითებული ფავორიტი ოლიგარქების სასარგებლოდ. Თქვენ გსურთ, რომ ჩვენ გესაუბროთ საქართველოში ოჯახურ მდგომარეობაზე? Აქ მოგახსენეთ, თითქმის ვერც ერთი საქმროსნის ოჯახი ვერ გადაურჩა ამას. Რელიგიის თავისუფლების ნაცვლად ჩვენ მივიღეთ გამუდმებული და შეუქცევადი შეურაცხყოფა და შეტევები ჩვენს ისედაც გაწამებულ საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიაზე, მის პატრიარქზე, მის სამღვდელოებაზე, მის გადაგებაზე, მის მრევლზე. შეტევები, რომლებიც იგეგმება და ხორციელდება ასობით არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ, რომლებიც დააფუძნა და რომლებსაც აფინანსებს დასავლეთი ამ ჩვენს გაჭირვებულ ქვეყანაში. Არასამთავრობო ორგანიზაციები, სადაც პროპაგანდისა და დასაქმების მეშვეობით იშხამება ჩვენი ახალგაზრდათაობის ნაწილი, რომელსაც არ გააჩნია განათლებისა და დასაქმების ალტერნატიული წყაროები და რომელიც 30 ვერცხლის სანაცვლოდ იზრდება ანტიტრადიციული ცინიზმის სულში და ილუზორული თავისუფლების ხალხდაბირებაში. Თქვენ გსურთ, რომ ჩვენ გესაუბროთ საქართველოში ოჯახურ მდგომარეობაზე? აქ უკვე მოგახსენეთ, არც ერთი ქრისტიანული ოჯახი არ დარჩა საქართველოში შეურაცხყოფელი ამ სისტემით. Და სიტყვის თავისუფლების სანაცვლოდ ჩვენ მივიღეთ ლიბერალური ლების ტოტალიტარული დიქტატურა ჩვენს ტელევიზიასა და პრესაში. ასეთივე დიქტატურის მცდელობა ჩვენს საგანმანათლებლო ინსტიტუტებსა და ორგანოებში, ლიბერალებისა, რომელთა მთავარი მიზანი არის ერთმანეთის გამრავლება საკუთარ რიგებში და სხვათა კლანური პრინციპით დისკრიმინაცია, გამუდმებული უსირცხვილობისა და გარყვნილების ჩვენება და ტრადიციული ქართული საზოგადოების ხმის სასტიკად იგნორირება, ჩაგვრა, დაცინვა და დემონიზირება. Თქვენ გსურთ, რომ ჩვენ გესაუბროთ საქართველოში ოჯახურ მდგომარეობაზე? აქ მოგახსენეთ, არც ერთი ოჯახი, არც ერთი მაყურებელი ან მკითხველი, ზრდასრული თუ ბავშვი არ დარჩენილა ამ სისტემასთან შეხების გარეშე. Ვარდების რევოლუციის ტერორისა და სამწუხაროდ მისი სრული დასავლური მხარდაჭერის მიუხედავად, ჩვენი ხალხი მას დაუპირისპირდა მშვიდობიანი დემოკრატიული საშუალებებით. აი რა უქნეს რევოლუციურმა ძალებმა ჩვენს ხალხს 2007 წლის 7 ნოემბერს, თოვ შეხედოთ ამ სურათებს. Და აი რა უქნეს მათვე ჩვენ ხალხს 2011 წლის 26 მაისს იმავე რუსთაველის გამზირზე. Ოღონდ ეს აღარ იყო წითელი არმია, ეს უკვე იყო დასავლეთის მიერ დასპონსორებული ქართული ლიბერალიზმი. Გარეთ წინა
გამზირი სისხლისაგან და მანდვე უმასპინძლდა სამხედრო ალბომს, სანამ ორი მოკლულის გვამი ახლომდებარე მაღაზიის სახურავზე გადაემალა მკვლელებს. Ყველა დასავლელი ელჩი ედგას ააკაშვილს გვერდზე და არც ერთ მათგანს არ უთქვამს პროტესტის არც ერთი სიტყვა. Ორი წლის შემდეგ დასავლეთმა მხარი დაუჭირა ანტიტრადიციული ფასეულობების პროპაგანდის კიდევ ერთ მცდელობას საქართველოში, მაგავე გამზირზე. Და როდესაც ჩვენი საზოგადოება დაუპირისპირდა ამ მცდელობას და გაყარა უსირჩხულო პროპაგანდისტები გამზირიდან, მადლობა ღმერთს მათი მხრიდან შეყვლის გარეშე, დასავლელი ელჩების იგივე გუნდი ერთხმად აყვირდა შეშფოთებული იმით, რომ ჩვენმა საზოგადოებამ არ მიიღო შემოთავაზებული უსირცხვილობის ალბომი. Რა დასკვნები უნდა გააკეთოს ჩვენმა საზოგადოებამ ამ არადიპლომატიური თავდასხმის შესახებ? Როდესაც ქართველებს ასახიჩრებენ და ხოცავენ დასავლეთისაგან დასპონსორებული რეჟიმის წარმომადგენლები, ისინი მხარს უჭერენ მეორე დღეს გამარჯვების ალბომს. Ხოლო როდესაც ქართველები ბედავენ ამოიღონ ხმა შემოთავაზებული უსირცხვილო ფსევდოფასეულობების ეგრეთ წოდებული ალბომის წინააღმდეგ, დასავლეთი აღშფოთებულია. Ამ ტერორის მიუხედავად ქართველებმა გააგრძელეს ბრძოლა სისხლიანი რეჟიმის წინააღმდეგ და დასავლეთის სასტიკი წინააღმდეგობის მიუხედავად შეძლეს რეჟიმის შეცვლა 2012 წლის დემოკრატიულ არჩევნებში მშვიდობიანად. Ბოლომდე არავის ჯეროდა ამის შესაძლებლობისა და ღმერთმა უწყის რა მოხდებოდა, რომ არა ეს საზიზღარი კადრები პატიმრების გაუპატიურებისა და ცემისა, რომლებიც გახდა საჯარო ცნობილი არჩევნების წინ და რომლებმაც გახადა არჩევნების შედეგების დასავლეთის მხარდაჭერით ფალსიფიკაცია შეუძლებელი. ახლად არჩეულმა მთავრობამ კანონიერად გაანაცამარტლა სააკაშვილი, რომელიც შეერთებულ შტატებში გაიქცა, მაგრამ ნაცვლად მისი გადმოცემისა ჩვენს ხელისუფლებაზე, მისმა სპონსორებმა ის გადასვეს კიდევ ერთ რევოლუციაში მონაწილეობისათვის. Ამჯერად როგორც გუბერნატორი, ამჯერად ომისაგან გაგლეჯილ საწყალ უკრაინაში. Ამ მიზნით მან, როგორც საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა, უარი თქვა საკუთარ მოქალაქეობაზე და მიიღო უკრაინის მოქალაქეობა, უპრეცედენტო შემთხვევა საერთაშორისო პოლიტიკაში. ამასობაში ჩვენი ახალი მთავრობა, როდესაც მას თავს ანებებენ დასავლეთი და მისი არასამთავრობოები, კარგ საქმეებსაც აკეთებს ხოლმე ქვეყნისათვის. Როგორც აპოლიტიკური მოქალაქე, მე ვალდებულიც და მოხალულიც ვარ, ვაღიარო მათი წარმატებები. მოსახლეობასა და ბიზნესზე წინა რეჟიმის მიერ წარმოებული ტერორის შეწყვეტის გარდა, რაც თავისთავად გახლავთ უდიდესი მიღწევა ჩვენი ქვეყნისათვის, ახალმა ხელისუფლებამ დანერგა ძალიან წარმატებული საყოველთაო ჯანდაცვის რეფორმა. საფლავიდან ააყენა ჩვენი სოფლის მეურნეობა მრავალი სასიკეთო ინიციატივის მეშვეობით. Დანერგა სტამბესტავი მექანიზმები ბიზნესისა და წარმოების მხარდასაჭერად. მნიშვნელოვნად შეამცირა ელიტარული კორუფცია, რომლითაც სრულიად გამშვალული იყო სააკაშვილის რეჟიმის ზედა ეშელონები. მაგრამ სამწუხაროდ ეს არ არის საკმარისი. Ჩვენი ქვეყანა კლავაც მძიმე შოკის ქვეშ იმყოფება გასული ათწლეულის საშინელების გამო. სამართლიანობის აღდგენის სრული უპერსპექტივობა უკლავს ჩვენს მხნე ერს ოპტიმიზმს. მოსახლეობის უმრავლესობა შეუპყრია დეპრესიასა და ცინიზმს. ამასობაში დასავლეთმა გვასწავლა ჩვენ ახალი ტერმინი კოჰაბიტაცია, რომელმაც პრაქტიკულად აუგრძალა ჩვენი სუვერენული ქვეყნის ახალ ხელისუფლებას წინა პოლიტიკური რეჟიმის კანონიერად გასამართლება. ამის შედეგად ახალმა ხელისუფლებამ შეძლო კანონის შესაბამისად გაესამართლებინა წინა დანაშაულებრივი რეჟიმის მხოლოდ ორიოდე კრიმინალი, რადგან იგი თითოეულ ასეთ შემთხვევაში ხდებოდა დასავლეთის მხრიდან გააფთრებულ წინააღმდეგობასა და პიარ შეტევებს. ამის გამო თითქმის ვერც ერთმა წინა რეჟიმის მსხვერპლმა მოქალაქემ და საქმროსანმა ვერ შეძლო თავისი კანონიერი უფლებების რეაბილიტაცია და ამრიგად ახალი ხელისუფლება მოსვლის დღიდან შეიქმნა მძევლად მუდმივი საფრთხისა, რომ მას მოუწყებენ უკრაინის მსგავს სამხედრო გადატრიალებას და დააბრუნებენ აქ სააკაშვილსა და მის ბანდას. იმ შემთხვევაში თუ ახალი ხელისუფლება არ დაემორჩილება დასავლურ იდეოლოგიას და ისიც ემორჩილება ამ საფრთხის გამო ახალმა პარლამენტმა და მთავრობამ მიიღეს კანონები და რეგულაციები, რომლების მიღებასაც წინა რეჟიმიც კი ვერ ბედავდა. ჩვენი ბრძოლით გათანგული და გამოფიტული ელექტორატი, მადლობელი ახალი ხელისუფლებისა წინა რეჟიმისაგან გადარჩენისათვის,
დაბნეული და გაოგნებული უჩქერს იმას, რაც ხდება ამ გამარჯვების შემდეგ ჩვენს ქვეყანაში. Აი ამის რამოდენიმე მაგალითი. Პირველი, ახალმა პარლამენტმა მიიღო ერთ-ერთი ყველაზე რადიკალური ვერსია ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული კანონისა, ჩრდილო კორეის მსგავსი ერთხმა კენჭისყრით. Datu am canonis dasavluri prototipebi ძირითადად ეხებიან მხოლოდ შრომისა და დასაქმების სფეროს. Საქართველოში ეს კანონი ყოვლის მომცველია. Მის თანახმად ნებისმიერი მოქალაქე შეიძლება მოხვდეს ციხეში და მისი საქმის ლიკვიდაცია განხორციელდეს იმ შემთხვევაში, თუ მოსამართლე დაიჯერებს, რომ მომჩივანის ეგრეთ წოდებული დისკრიმინაცია მოხდა. Მეორე, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ დააჩქარა ეგრეთ წოდებული გენდერული თეორიის საფუძველზე ჩამოყალიბებული სექსუალური განათლების ელემენტების შეტანა ჩვენ სკოლებში ახალი საგნების მეშვეობით, რომლებსაც ის უნიჭოდ ნიღბავს თავის პირველ რედაქციაში ჩვენი საზოგადოების რეაქციის შედეგად, მაგრამ მაინც არ იშლის თავისას. Მესამე, პარლამენტმა შეიმუშავა ჯუვენალური იუსტიციის ახალი მავნე კანონი, რომელსაც მალე მიიღებენ და რომელიც გაუზრდის უფლებებს სოციალურ მუშაკებს წაართვან შვილები მშობლებს ისეთ აბსტრაქტულ ფორმულირებებზე დაყრდნობით, როგორებიცაა ბრწყალებში ბავშვის ფიზიკური და ფსიქოლოგიური საჭიროებების ვერ უზრუნველყოფა, რაც, როგორც მოგეხსენებათ, დიდ გასაკანს აძლევს ამ ფორმულირების ინდივიდუალურ ინტერპრეტაციებს და საზოგადოებას ამყოფებს დაბალანაზღაურებადი სოცმუშაკების მოწყალების მძევლად და კიდევ ერთ დარტყმას აყენებს ჩვენს ქვეყანაში საოჯახო კულტურას. Მეოთხე, ამავე ახალმა პარლამენტმა უარყო ყველა მცდელობა, აგვეგრძალა ან რამენაირად შეგვეზღუდა მაინც ონლაინ და ოფლაინ კაზინოების და აზარტული თამაშების ყველგან მოდებული რეკლამა და პროპაგანდა, რომელიც 100,000-ობით ოჯახს აღატაკებს და აუბედურებს. პარლამენტმა ეს გააკეთა შემოსავლების და ამ ვაი ინდუსტრიაში დასაქმებული 7,000-ობით თანამშრომლის ბედზე ეგრეთ წოდებული ზრუნვის ყალბი დროში. Მეხუთე, ჩვენ ვერ შევძელით მიგვეღწია რაიმე საგრძნობი პროგრესისათვის საქართველოში არსებული აბორტების ტრაგიკული სტატისტიკის შესამცირებლად. შედარებისათვის მოგახსენებთ, რომ ჩვენზე ბევრად ევროპულ 40 მილიონიან პოლონეთში წელიწადში კეთდება მხოლოდ 1000 აბორტი და პოლონელი სენატორები და მთავრობა გააფთრებით ებრძვიან ამ სტატისტიკას. ჩვენთან 3,8 მილიონიან საქართველოში წელიწადში კეთდება 40-დან 100,000-მდე აბორტი და ამას არავინ ებრძვის ჩვენს პარლამენტსა და მთავრობაში. მრავალი ქართული ტელეარხების უმრავლესობა გაიშო გარყვნილი და ცინიკური ადამიანებით კიდევ უფრო, ვიდრე ეს იყო სააკაშვილის რეჟიმის დროს. Და სხვა მრავალი ინიციატივა, რომელთა მავნებლობაც გაუგებარია რიგითი მოქალაქისათვის, მაგრამ ტკივნეულად ცნობილია აქ მსხდომი აუდიტორიისათვის, იქნა მოწეული ჩვენს თავს მეტეორიტული წვიმის მსგავსად იურიდიული და სახელმწიფოებრივი ინიციატივების სახით ჩვენს სოციოპოლიტიკურ რეალობაში. ასეთებია მიმდინარე მცდელობები ეგრეთ წოდებული მსუბუქი ნარკოტიკების დეკრიმინალიზაციისა, იურიდიული აკრძალვა ახალგაზრდების და მშობლების თანხმობის შემთხვევაშიც კი ადრეულ ქორწინებაზე ამავდროული სექსუალური გარყვნილებისა და არაერთგულების პროპაგანდის პირობებში მოზარდთა შორის შეუზღუდავი პორნოგრაფიული რეალობის გარემოცვაში. Მესამე, სახელმწიფოს მიერ საკეისრო მშობიარობის უფიქრალი დაფინანსება, რომელიც ზოგიერთი ექიმის პირობებში მეტი ფულის კეთებისა და საქმის გაადვილების სურვილის გამო იწვევს მრავალს ჩვენს სამშობიაროში საკეისრო ოპერაციების არანორმალურად მაღალ პროცენტს და ხელოვნურად ამცირებს ქალების მიერ მშობიარობის შესაძლებლობებს. Და სხვა მრავალი მსგავსი ინიციატივა სამწუხაროდ დამხდარა ჩვენი ყოველდღიური რეალობა. Ყოველივე ამის შედეგად ჩვენ ვიხოცებით. Ყოველ წელს დაახლოებით 50,000 კაცით მეტი კვდება საქართველოში, ვიდრე იბადება. Როგორც უკვე მოგახსენეთ, ქვეყანაში დედის საშოში ყოველწლიურად დანით იკვლება 40-დან 100,000-მდე ბავშვი. ძირითადად ესენი არიან ეთნიკური ქართველები. Და ამის კეთებისას ლიბერალური პროპაგანდის წყალობით ადამიანებს აქვთ ილუზია, რომ ამას ჩადიან ეკონომიკური გასაჭირის გამო. არ კი ესმით ის, რაც ჩვენ ყველამ ვიცით ამ აუდიტორიაში, რაც უფრო მდიდარია თანამედროვე ქვეყანა, მით ნაკლებ ბავშვს აჩენენ იქ ოჯახების სამწუხაროდ. Და ესეც რომ არა, მაშინ რით ავხსნათ ის ფაქტი, რომ საქართველოში მცხოვრების სხვა ეთნიკური ჯგუფები ღმერთმა ყველა გაამრავლოს და კარგად ამყოფოს ჩვენთან ერთად, მრავლდებიან იგივე ან უარეს ეკონომიკურ პირობებში ჩვენსავე ქვეყანაში, სანამ ჩვენ თავს ვიკლავთ.
ამის შედეგად გაეროს პროგნოზის შესაბამისად 2050 წლისათვის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა შემცირდება 28%-ით. ეს კი ძირითადად მოხდება ეროვნებით ქართველების ხარჯზე, რომელთა რაოდენობაც ამავე პერიოდში განახევრდება. Ჩვენი ულამაზესი და უძველესი ერი ამჟამად კვდება უფუნქციო, ჯოჯოხეთურად ურბანიზებულ გარემოში, იდიოტური სატელევიზიო შოუების ეკრანების წინ, და თან უმღერის და ცეკვავს ამ თავის სიკვდილის წინაშე ათასობით კაზინოსა ღამის კლუბში და ბარში. Დასავლეთთან, რომელიც ჯიუტად განაგრძობს საქართველოში აგრესიული ლიბერალიზმის დაცვასა და მხარდაჭერას, უშედეგოდ მთავრდება. Ჩვენ ფაქტიურად გვეუბნებიან, რომ ის 320,000 ადამიანი იმსახურებდა ციხეში ჩასმას, რომ ის 10,000 საქმოსანი იყო არამზადა, რომ ჩვენი ეკლესია თურმე იმსახურებს შეტევას და თავდასხმას, რადგან ის თავისუფლების წინააღმდეგია და რომ ჩვენი ხალხი საჭიროებს დემოკრატიის სწავლებას. Ამრიგად, ყოველგვარი გადამეტების გარეშე შეგვიძლია მოგახსენოთ თავისუფლების ნაცვლად, რომელსაც ჩვენ ველოდით დასავლეთიდან, ჩვენ მივიღეთ ციხე, ტერორი, გარყვნილება და უსამართლობა. ამის შედეგად საქართველოში დასავლური ტერფი დაემხო. Მე ვარ ორგანიზაცია გენი ქართულის წარმომადგენელი, ორგანიზაცია, რომელიც მრავალშვილიანი დედების ინიციატივით დაფუძნდა და ჩვენთვის თითოეული დედისთვის ძალიან წმინდა ოჯახი და მნიშვნელოვანია მისი სიწმინდის დაცვა. Არ აქვს მნიშვნელობა ოჯახს ერთი შვილი ყავს თუ მრავალი, ოჯახი საერთოდ ღვთისგან არის კურთხეული, მაგრამ ყველაზე მადლიანი მაინც მრავალშვილიანი ოჯახები არიან და ვისურვებდი, რომ საქართველოში გამრავლდეს სწორედ მრავალშვილიანი ოჯახები, რადგან ისინი აძლიერებენ ქვეყანას. Და დღეს ჩვენ უერთდებით ამ მსოფლიო საოჯახო კონგრესს და ბედნიერება იმითაც, რომ 17 მაისი ჩვენმა უწმინდესმა პატრიარქმა გამოაცხადა ოჯახის პატივისცემის დღეს და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ყველასთვის ალბათ თითოეული ქართველისთვის ოჯახის სიწმინდის დაცვა. I am Father Thomas Loyon, a Byzantine Catholic priest from Chicago, Illinois, United States of America. I'll be one of the many speakers here at this World Congress on the Families. It's my first time here, my first time at the Congress, and I really appreciate what I'm hearing here and the work of these people. Most importantly, what I'm impressed about is that this is not a negative Congress. This isn't a Congress against things. This is a Congress for something. It's an affirmative thing. It's affirming God's order of creation and how that is good for all humanity. Yes, we have to sometimes speak against the threats to that, but our mission, the message here is a positive one. Positive for all humanity, for every country, for all peoples, for mothers and fathers, women and children, that there is an order of creation that God made that is good. And if we follow that and protect any assaults on that, that the whole world will be better off. The whole world will be happy. Many good things will happen everywhere. And this is the message of this Congress. It's not a message against, it's a message for. Thank you very much. It's wonderful to be here in Georgia and to be sharing this time with many people from your country as well as people from other countries all over the world. All of us are concerned about families and the opportunities for children. You have your time in Georgia? This is my first time in Georgia, yes. It's a beautiful country. I've enjoyed it very much. Who is invited? Of course, who invited me? Yes. I was invited by Levon Vasadze to come. I organized the last World Congress that was held in Salt Lake City, Utah, in the United States. So he came and was there for our event and invited me to come here, so I came. Mm-hmm. Thank you so much. მოგეხსენებათ გაეროს საერთაშორისო კვლევების შედეგები, რამდენად სავალალო ვითარება არის საქართველოში, ქართველი ერი რეალურად გადაშენების წინ დგას და ეხლა ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენ ქვეყანას ისეთი მთელი ძალისხმევით უნდა მოახერხონ, რომ ეს პროცესი
შეჩერდეს, რაც შეიძლება ახალისდეს ოჯახები, რომ მეტიშვილი იყოლიან, გამრავლდეს ერი, რომ რეალურად ქართველი ერი გადარჩეს. Და ფიქრობ, მსგავსი კონგრესის ჩატარება ძალიან ღირებული და მნიშვნელოვანი იყო, რაც შეიძლება ხშირად უნდა ტარდებოდეს, რაც შეიძლება საზოგადოების უფრო მეტმა და მეტმა ნაწილმა მიიღოს ამაში მონაწილეობა, სახელმწიფომაც მხარი დაუჭიროს, ვინაიდან ეს არის ერთადერთი გზა და ხსნა პრინციპში ქართველი ერის გენოციდის. Რაც შეეხება მსოფლიოში, დემოგრაფიული პრობლემა მთელი მსოფლიო პრობლემა არის და მთელი რიგი ღონისძიებები ტარდება ამ პრობლემის დასაძლევად. ჩვენ მარტონი არ ვართ და ფიქრობ, სასაცილოა ცოტა, მაგრამ ცხოველთა ჯიშებზე უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია ცხოველების ჯიშების გადარჩენისთვის იღწვის და წითელ წიგში შედის უამრავი ცხოველი და ერის და ეთნოსის გადარჩენა გაცილებით ღირებული და მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ახლოს მომავალში ჩვენ დაგვიდგება ძალიან ცუდი მდგომარეობა, თუკი შობადობა მარიმატა და თუკი დემოგრაფიული მდგომარეობა არ გაუმჯობესდა.